ამინთო რაღაცამ ერთხელ ეს სხვა ისტორია, ამინთო რაღაცამ და ნუ ჩავარდი პანიკაში, რომ მანქანაში რაღაცა ანთია და ვერ ვიგებ რა არის და გავიგე ელექტრიკი მეგრელას ნომერი და დავურეკე და ვუხსნი, რომ ესე რაღაცა ხაზია, ორი რკალი, მერე წერტილი, ეს ანთია რა უნდა გავაკეთოთ და მუშაობ ეხლა და ხვალ მოდიო, ნახავო და ჩავაქროფო რაღაცა ენთო. არ მაკმაყოფილებს ეს პასუხი, რომ ხვალ მგონია, რომ სადმე გავჩერდები და ეხლავე მინდა და აი მეთქი ესე ანთია და აი რომ მოვალ კაპოტს ახდით თუ როგორ და მინდა რომ ყველაფერი გავიგო როგორ გაკეთდება და ხო ხვალვე იქნება და ხვალ 10 საათზე მოდითო და აუცილებლადო ნახავო და შევხედოთო რა იქნება. კიდე ვერ ვისვენებ ცოტა ხანში კიდე დაურეკე მეთქი აი ხვალ 10-ზე რომ მოვალ ესე 11-12-ის ნახევარზე ხო იქნება და მესმის აი ესეთი ხნეშა და ქალბატონო ბნელ ოთახში ცოცხალ ბალღებს ვაკეთებო და მაგას ვერ გავაკეთებო. ეგ მეგრელა იყო შენ ქორწილში წუთსოფელი რომ ამაძულა რო ვერ ვაჩერებდი. შენ სოროქზე ჩალახოცა ცეკვამდა, ყველაფერზე შალახოცა ცეკვამდა აღარ ჩემ. ეხლა.